მდგრადი ურბანული დაგეგმარება და განათლება. Როგორ უნდა უზრუნველყო მთავრობამ და კერძო სექტორმა მდგრადი განვითარების ხელშეწყობა და როგორია ამ კუთხით შვედეთის მაგალითი. Რამდენად მნიშვნელოვანია მდგრადი განვითარების პროცესში ენერგოეფექტური მიდგომები და რა უნდა გაკეთდეს განათლებაში მეტი ცოდნის დაგროვებისთვის. თემაზე ახლა გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის დირექტორი სალომე ზურაბიშვილი ისაუბრებს. სალომე, როგორც ვიცი, შვედეთის მაგალითი მდგრადი განვითარების კუთხით საკმაოდ წარმატებულია. რა არის ამის მთავარი მიზეზი? Nika მოგესალმები, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, როგორც აღნიშნე, ვისაუბრებ შვედეთის მაგალითზე და თუ როგორ ხდება მდგრადი განვითარების დღის წესრიგის განხორციელება მთავრობის მხრიდან ერთის მხრივ და მეორე მხრივ ბიზნეს სექტორის მხრიდან. დავიწყებ იმით, რომ 2018 წლიდან გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელი ვახორციელებთ პროექტს ლიდერობა მდგრადი განვითარებისთვის საქართველოში, რომლის მიზანი არის სწორედ საქართველოში მდგრადი განვითარების დღის წესრიგის განხორციელება შეუწყოთ ხელი ბიზნესის ჩართულობის უზრუნველყოფით. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩვენ ვიმყოფებოდით მედიის, ბიზნესის და სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად შვედეთში, რათა გაგვეგოთ თუ როგორ ახორციელებს შვედეთი ამ მიზნებს, ბიზნესი რას აკეთებს სხვადასხვა მიმართულებით და როგორ შეიძლება რომ მათი პრაქტიკის გადმოღება მოხდეს საქართველოშიც. რამოდენიმე საინტერესო მიმართულებაზე ვისაუბრეთ ადგილობრივად, მე გამოვყოფ დღეს რამდენიმე საკითხს. პირველ რიგში ვისაუბრებ, როგორც აღნიშნე, მდგრად ურბანულ დაგეგმარებაზე, რადგან გამორჩეული იყო ეს მიმართულება. სტოკჰოლმში მაგალითად არსებობს ორი მდგრადი უბანი, ეს არის ჰამარბი და ასევე სამეფო საზღვაო პორტის მიმდებარე ტერიტორია, რომელიც სრულად მდგრადი და ენერგოეფექტური მიდგომებით არის გაშენებული. ინვესტორს თუ მას სურს ამ პრესტიჟულ უბანში რომ ააშენოს შენობა, მან უნდა ისეთი პროექტი წარადგინოს, რომელიც მდგრად მიდგომებს ეყრდნობა, ენერგოეფექტურ მიდგომებს ეყრდნობა და პროექტის დამტკიცების შემდეგაც კი მათ უნდა გაიარონ ცალკე კურსი მდგრადი განვითარების და უსაფრთხოების მიმართულებით. მხოლოდ მაშინ შეუძლიათ რომ დაიწყონ მშენებლობა. რას გულისხმობს ახლა ეს უბანი? რამოდენიმე საინტერესო მიმართულება აქვს. ერთი არის ენერგოეფექტურობა, როგორც აღნიშნე, ყველა შენობის თავზე არის დამონტაჟებული მზის პანელი, რომელიც მოსახლეობას უზრუნველყოფს ენერგიით მთელი წლის განმავლობაში. ამასთან ნარჩენების გატანა უბნიდან არ ხდება, ის ნარჩენები მუშავდება თავად დასახლებაში, დასახლების ქვეშ არსებობს სპეციალური დანადგარები და ამ დანადგარების საშუალებით ხდება ნარჩენების გადამუშავება და შემდეგ ამ ნარჩენის გამოყენება ხდება თვითონ დასახლებაშივე. რას გულისხმობს ეს? ამ ნარჩენების იყენებენ ნიადაგის განოყიერებისთვის. შემდეგი საკითხი ასევე საინტერესო არის ის, რომ ყველა დასახლებასთან ახლოს არის პარკი, საბავშვო ბაღი, ასევე მაღაზია 5 წუთის სავალზე, შესაბამისად ტრანსპორტი ნაკლებად არის გამოყენებული და პრიორიტეტი ენიჭება ფეხით გადაადგილებას და ველოსიპედით გადაადგილებას. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ერთგვარად მომავლის უბანია შვედეთში ამ მიმართულებით. საინტერესოა ამ პროცესში რა როლი აქვს განათლების მნიშვნელობას, განათლების მიმართულებით რა უნდა გაკეთდეს, რომ ეს მიმართულება კიდევ უფრო განვითარდეს, კონკრეტულად საქართველოში. ნიკა, სწორედ აღნიშნე, განათლება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რისი თქვათ მაგალითის გადმოღებაც ჩვენ შეგვიძლია. პირველ რიგში სკოლამდელ განათლებაში არის ინტეგრირებული მდგრადი განვითარების დღის წესრიგის საკითხები და კორპორაციული პასუხისმგებლობის თემები, ასევე საბაკალავრო და სამაგისტრო დონეზე ხდება აღნიშნული განათლების მიწოდება, სასწავლო კურსები ეთმობა ამას, ხარისხის პროგრამებიც კი არის ცალკე მდგრადი განვითარების ურბანული დაგეგმარების მიმართულებით და მხოლოდ შვედეთის მოქალაქეებისთვის კი არ არის ეს ხელმისაწვდომი, არამედ შვედეთის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით ყოველ წელს 400-მდე სტუდენტს სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეს შეუძლია რომ მიიღოს განათლება შვედეთში. მათ შორის საქართველოდანაც ბევრი სტუდენტს მიუღია განათლება შვედეთში. ეს კი იმის მანიშნებელია, რომ შვედეთის მთავრობა არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც ცდილობს სხვადასხვა ქვეყანაში მდგრადი განვითარების დღის წესრიგის იმპლემენტაციის ხელშეწყობა. სალომე, საკმაოდ ცოტა დრო გვჭება. ბოლოს რომ გითხრათ ამ კუთხით საქართველოში როგორია მდგომარეობა, მოკლედ და დაგემშვიდობებით.
საქართველოში ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ნაბიჯების გადადგმა ხდება, როგორც საკანონმდებლო დონეზე ასოცირების შეთანხმებით არის გათვალისწინებული ეს საკითხები და მთავრობა ცდილობს, რომ ინტეგრაცია მოხდინოს პოლიტიკის დონეზეც, თუმცა აი შვედეთის მაგალითი იყო საინტერესო იმ მხრივ, შედეთის სუბსიდირებას ახდენს, გარემოს დაცვითი პროექტების დაფინანსებას ახდენს, ბიზნესის მიმართ გარკვეული გრანტებს გასცემს. ასევე არის მნიშვნელოვანი, რომ პოლიტიკური პარტიებიც გააქტიურებული არიან მდგრადი განვითარების დღის წესრიგის მიმართულებით და თავიანთ საარჩევნო კამპანიებში ხდება ამის გათვალისწინება. ბიზნეს სექტორი კი კიდევ უფრო აქტიური არის მთავრობაზე მეტად, როცა ჩვენ ქონდა საუბარი სხვადასხვა მთავრობის წარმომადგენლებთან, ისინი საუბრობდნენ, რომ ჩვენ გვაქვს მაგალითად პოლიტიკის დონეზე დანერგილი როგორც რეგულაციები, ასევე წამახალისებელი მექანიზმები, თუმცა ბიზნესი თავის თავზე კიდევ უფრო მეტს იღებს, რათა ხელი შეუწყოს მდგრადი განვითარების დღის წესრიგის იმპლემენტაციას. ამ საკითხზე კიდევ უფრო დაწვრილებით ვილაპარაკებთ ორშაბათს, რადგან სტუმრად გვეყოლება გადაცემაში საქართველოში შვედეთის სამეფოს ელჩი, რომელიც ისაუბრებს კონკრეტულად კარგ პრაქტიკაზე აღნიშნული მიმართულებით და საქართველოში განხორციელებულ პროექტებზე შვედეთის მთავრობის ხარდაჭერით. მადლობა სალომე, ბიზნეს პარტნიორის ეთერში გაელოს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის დირექტორი სალომე ზურაბიშვილი საუბრობდა.